მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა აფხაზეთის დრო. სტუდიაში თქვენთვის იზა აბშილავა მუშაობს. აფხაზური ენის იურიდიული სტატუსი განსაზღვრულია როგორც საქართველოს, ასევე აფხაზეთის თვითაღიარებული რესპუბლიკის კონსტიტუციით. სახელმწიფო მოხელეებს აფხაზური ენის ცოდნას ავალდებულებს კანონი სახელმწიფო ენის შესახებ, რომელიც სოხუმში მოქმედმა პარლამენტმა 2007 წელს მიიღო. თუმცა ამგვარი იურიდიული გარანტიების მიუხედავად აფხაზური ენის მცოდნეთა რიცხვი წლიდან წლამდე არ იზრდება. რა კეთდება აფხაზური ენის გადასარჩენად, როგორც აფხაზეთში, ასევე დანარჩენ საქართველოში. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან პროფესორი, ენათმეცნიერი, აფხაზეთის მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ბატონი თეიმურაზ გვანცელაძე, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის უმცროსი თანამშრომელი თამარ გითოლენდია და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი მონიკა ხობელია. თქვენ კი ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, შეკითხვებისთვის და შეფასებებისთვის დაგვიკავშირდით ობიექტივის პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 2-388-105 და სკაიპის მეშვეობით ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. მოგესალმებით, მადლობა სიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. იუნესკომ აფხაზური ენა გაქრობის საფრთხის წინაშე მყოფი ენების სიაში ოფიციალურად შეიტანა. ბატონო თეიმურაზ, რამდენად რეალურად მიიჩნევთ ამ საფრთხეს? საფრთხე მართლაც რეალურია. პრაქტიკულად აფხაზური საზოგადოების უმრავლესობამ უკვე აღარ იცის დედაენა სათანადო დონეზე. განსაკუთრებით მტკივნეული ის გახლავთ, რომ ახალგაზრდობამ არ იცის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თავის დროზე, როდესაც ეს ახალგაზრდობა აღარ იქნება ახალგაზრდა ასაკისა, ბუნებრივია, მათ რაკი თვითონ არ ეწოდინება აფხაზური ენა, ვერც თავიანთ შვილებს ასწავლიან. შესაბამისად, არც ისე შორს იქნება ის სავალალო დღე, როდესაც ამ ენას გაქრობის რეალური საფრთხე მართლაც დაუდგება. ეს არის მიზეზი იმისა, რომ არა მარტო იუნესკომ, არამედ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებმაც ეს ენა გაქრობის საფრთხის წინაშე მდგომ ენად ოფიციალურად ცნეს. თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ენა, აფხაზური ენა არის ენა, რომელსაც ორი კონსტიტუცია ვერ იცავს. პრაქტიკულად შეიძლება ამის თქმა, უფრო მეცაც მოგახსენებთ, აფხაზური მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი, გაცილებით უფრო მეტი აფხაზი, ვიდრე საქართველოს იურიდიული ტერიტორიის ფარგლებშია, ცხოვრობს თურქეთში. იქ თითქმის ორჯერ მეტი აფხაზი ცხოვრობს, მაგრამ ვერც ის მესამე სახელმწიფო იცავს ამ ენის უფლებებს. ასე რომ საქართველოს კონსტიტუცია, სეპარატისტული აფხაზეთის კონსტიტუცია ამ საქმეში გამონაკლისი არ არის. ამას თავისი მიზეზები აქვს. საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები, რომელიც სტატუსიდან გამომდინარეობს, პრაქტიკულად არ არის დაცული იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლებას ხელი არ მიუწვდება პრაქტიკულად აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის ენობრივი ვითარების სამართავად და ხელშესაწყობად. რაც შეეხება აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმს, იქაური მოხელეები ამას ნაკლებად მნიშვნელოვან საქმედ მიიჩნევენ, ვინაიდან ისინი მთლიანად დამოკიდებული არიან მოსკოვის პოზიციაზე. მოსკოვს კი სრულებითაც არ აინტერესებს აფხაზური მოსახლეობისთვის დედაენის განვითარების საკითხის მოგვარება. მისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ გარუსება დაჩქარდეს, რაც შეიძლება მეტად. ასე რომ ეს პოზიცია განსაზღვრავს საოკუპაციო რეჟიმის საქმიანობას, მის დამოკიდებულებას აფხაზური ენის მიმართ. თურქეთის შესახებ შეიძლება ითქვას, რომ თურქეთში დღეისათვის თურქული ენის გარდა პრაქტიკულად არც ერთი სხვა ენა არ არის პრივილეგირებული, არც კონსტიტუცია იძლევა ამის საშუალებას, რომ სათანადოდ იყოს დაცული სხვა ენების უფლებები, თუმცა ამ ბოლო დროს ევროკავშირის ზეწოლით რამდენიმე უნივერსიტეტში დაიწყო ზოგიერთი ენის სწავლება თურქულის გარდა სხვა ენებს გულისხმობ. მაგალითად, დუშჯეს უნივერსიტეტში ისწავლება ქართული ენა, იქვე ისწავლება ჩერქეზული ენა. სურთ რომ შემოიღონ ზოგიერთ უნივერსიტეტში აფხაზური ენის სწავლება, მაგრამ სპეციალისტების უყოლობის გამო ამას ვერ ახერხებენ. ასე რომ სამი სახელმწიფო, თუ სახელმწიფო, ორი სახელმწიფო და მესამე კვაზი სახელმწიფო აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმის მიერ კონტროლირებადი ვერ ახერხებს ამ პრობლემის მოგვარებას.
ბატონო თეიმურაზ, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის საქმიანობა, რომ გავაცნოთ, ძალიან საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ ჩვენი ტელემაყურებლისთვის და რადიო მსმენელისთვის. დიახ, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში აფხაზური ენა ისწავლება 2000 წლიდან და ჩვენთან ერთად იმყოფება პირველი სტუდენტი, რომელიც ამ კურსს ისმენდა, თამარ გითოლენდია, იგი უკვე ფილოლოგიის დოქტორის გახლავთ, დისერტაცია დაიცვა და მისი დისერტაცია ეძღვნებოდა აფხაზური და ქართული ენების შედარების საკითხებს. იქიდან მოყოლებული დღემდე ამ ენის სწავლება ამ უნივერსიტეტში არ შეწყვეტილა. და ეს კონსტიტუციიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ რაკი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ეს არის აფხაზური ენა არის აფხაზეთის ერთ-ერთი სახელმწიფო ენა ქართულ ენასთან ერთად, ბუნებრივია სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც აფხაზეთის უმთავრესი სასწავლო დაწესებულებაა ოფიციალურად იურიდიულად, ვალდებულება წარმოიშვება თავისთავად ამ უნივერსიტეტში ამ ენის სწავლების შესახებ. ჩვენ ეს თავიდან 2 სემესტრიანი კურსი იყო, შემდეგ მოემატა თანდათანობით და საბოლოოდ 7 სემესტრამდე ავედით. მერე მოხდა რეფორმა საგანმანათლებლო სისტემისა და 2009 წლიდან ამოქმედდა ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე აფხაზური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამა. აი ამ პროგრამაზე მიმდინარეობს სწავლება აფხაზური ენისა. რაც შეეხება აფხაზური ენისა და კულტურის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტს, იგი 2008 წელს შეიქმნა და ამ ინსტიტუტის მთავარი მოვალეობა არის აფხაზური ენისა და კულტურის საკითხების კვლევა, რა თქმა უნდა, ქართულ ენასთან ურთიერთობისა და ქართულ კულტურასთან კონტაქტის მიმართულებით. ბევრი რამ არის უკვე გაკეთებული, შეიძლება ითქვას, გარკვეული სამუშაოებია შესრულებული, კერძოდ ამ ხნის განმავლობაში გამოცემული გვაქვს 25 წიგნი, ესაა სახელმძღვანელოები, ლექსიკონები, გამოკვლევები, ცნობილ მეცნიერთა ნაშრომები, რომელიც გარდაცვლილ მეცნიერთა ნაშრომები და ასე შემდეგ. ამათგან ერთი ნაწილი ამ წიგნებისა დაფინანსდა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, ხოლო მეორე ნაწილი ფინანსდებოდა აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ხარჯით. ასე რომ ეს სამუშაოები სრულდება და სამწუხარო ის გახლავთ, რომ ბოლო 3 წელიწადია ინსტიტუტს დაფინანსება შეუწყდა, უნივერსიტეტმა ვერ გამოძებნა საშუალება მისი დაფინანსებისათვის და ეს უკვე დაეთყო ჩვენი ინსტიტუტის მუშაობას. ვინაიდან ბუნებრივია ენთუზიაზმზე დიდხანს ვერ იმუშავებს ადამიანი და ხა ჩვენ კი მონდომებულები ვართ, მე თამარი და კიდევ 2 ჩვენი თანამშრომელი, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო მოგახსენებათ ადამიანს მარტო მოვალეობები არ აქვს, მას უფლებებიც აქვს და ჩვენ გვაქვს უფლება რომ ოჯახებზეც ვიზრუნოთ, ამიტომ თავის არჩენად იძულებული ვართ სხვა საქმეს მოვკიდოთ ხელი ხანდახან და ეს გვიშლის ხელს იმაში რომ საქმე ისე აიწყოს როგორც აუცილებელი. არა და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობები სტუდენტების მონაწილეობითაც ჩავხტოთ სტუდენტების საქმიანობაში და ვაკეთოთ ბევრი საქმე, მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, ხელშეწყობა აუცილებელია. გაბატონო თამარ, როგორ დონეზე დგას უმაღლეს სასწავლებლებში აფხაზური ენის კვლევისა და შესწავლის საქმე, რაზეც უკვე ბატონმა თეიმურაზმა ისაუბრა და რა სასწავლო რესურსი გვაქვს? მოგახსენებთ, აფხაზეთის უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, მაღალ დონეზე დგას აფხაზეთის კვლევის საკითხები, ერთ-ერთი წამყვანიც კი არის ისა საქართველოში ამ თვალსაზრისით, იქნება უამრავი ნაშრომი როგორც ისტორიაში, ასევე ესე იგი ფილოლოგიაში და ძალიან ბევრი სამეცნიერო ნაშრომი შეიქმნა ბოლო 20 წლის განმავლობაში. რაც შეეხება სასწავლო რესურსებს, რა თქმა უნდა, დაგვიგროვდა უკვე ამ წლების განმავლობაში წიგნები, მაგრამ საკმარისი არ არის, სასურველი უფრო მეტი იყოს. რაც ამ ეტაპზე გვაქვს და რითაც ჩვენ ვასწავლით აფხაზურ ენას, მას წარმოგიდგენთ და იმასაც აღნიშნავ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს აფხაზური ენის სწავლის სურვილს, მაგრამ რადგანაც არ არსებობს აფხაზური ენის შემსწავლელი თავისუფალი კურსები მუდმივ მოქმედი, ამისათვის შეუძლია დამოუკიდებლად გაერკვნენ ამ ენის საკითხებში. ეს არის ბატონი თეიმურაზის
არის წიგნი აფხაზური და ქართული ენების შემსწავლელთათვის ორტომეული. პირველ ტომში წარმოდგენილია აფხაზური ენის გრამატიკა, ქართულ ენაზე და ასევე დართული აქვს დაახლოებით 2000 სიტყვიანი ლექსიკონი და ეს წიგნი ენის სწავლის მსურველს დაეხმარება აფხაზური გრამატიკის და ენის სტრუქტურის თავისებურების გარკვევაში. აქ მოცემული ლექსიკონი ასევე შეგიძლიათ იხილოთ ელექტრონული სახითაც ენათმეცნიერების ინსტიტუტის ვებგვერდზე და საჯარო ბიბლიოთეკის ლექსიკონების განყოფილებაში, ელექტრონულ სისტემაში, სადაც ჩაწერთ ქართულ სიტყვას და შესაბამის აფხაზურ სიტყვასაც მიიღებთ. დიახ, ეს არის აუდიო დისკი, ვისწავლოთ აფხაზური ენა. ამ დისკის მეშვეობით თქვენ შეისწავლით აფხაზური ენის ანბანს 64 ასობგერას. დისკში შესულია დაახლოებით 2000-მდე ლექსიკური ერთეული და ფრაზეოლოგიები. დიახ, მომდევნო დისკი ეს არის ვისწავლოთ აფხაზური ენა, წარმოადგენს პირველი დისკის გაგრძელებას და ეს შეიქმნა აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტში. ამ მასალების საშუალებით შეგვიძლიათ ვასწავლით გრამატიკასთან ერთად საკომუნიკაციო ტექსტებს და პირველი დისკისაგან იმით განსხვავდება, რომ ინტეგრირებულად არის წარმოდგენილი საკომუნიკაციო აფხაზური და გრამატიკა. ამიტომ შემდგომ ეტაპს წარმოადგენს. ორივე ეს დისკი შეიქმნა აფხაზეთის განათლების სამინისტროს დაფინანსებით. დიახ, მომდევნო სახელმძღვანელო ეს არის ლეილა ავიცბასა და ესმა კოკოსკერიას მიერ შედგენილი აფხაზური ზეპირმეტყველების გაკვეთილები, სადაც შესული არის 33 გაკვეთილი, სავარჯიშოები და წიგნს თან დართული აქვს აუდიო დისკი. ანუ ესე იგი აუდიო მასალასაც შეიცავს ეს წიგნი და როგორც წინა სიტყვაში არის მოცემული, წარმოადგენს ენის გატეხვის საფუძველს და ძალიან კარგი საშუალებაა პირადად ჩვენ ახლა ამ წიგნითაც გავდივართ მასალებს. რაც შეეხება ქართულ აფხაზურ სასაუბროს, ეს შეიქმნა ქართულ აფხაზურ ურთიერთობათა ინსტიტუტის ინიციატივით. ამ წიგნიდან სწავლა შეუძლია ადამიანებს, ქართველებს აუცილებელი არ არის აფხაზური წერა-კითხვის ცოდნა, იმიტომ რომ აქ მოცემული არის ქართული ასოებით დაახლოებით გამოთქმები აფხაზური წინადადებებისა და თემატურად არის დალაგებული ესა თუ ის სასაუბრო თემები. არსებობს ასევე ვებგვერდებიც და მათ შორის სამი ვებგვერდი არის უშუალოდ აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტში შექმნილი. პირველ რიგში დავასახელებ აფხაზოლოგიის ელექტრონულ ბიბლიოთეკას აფხაზოვედინი.com. ასე არის ინტერნეტში, სადაც 120-მდე ელექტრონული წიგნი არის განთავსებული მეცნიერების სხვადასხვა სფეროში. გარდა ამისა, ბლოგი გვაქვს აფხაზოლოჯი.wordpress.com, სადაც განთავსებული არის უამრავი საინტერესო სტატია, რომელიც ასევე სასწავლო პროცესშიც ვიყენებთ და ასევე საავტორო ბლოგი ჩემი მოქვი wordpress.com, სადაც ასევე აუდიო გაკვეთილებიც არის წარმოდგენილი, ელექტრონული წიგნებიც, საინტერესო სტატიებიც და სიახლეები აფხაზოლოგიის დარგში. ქაბატონო თამარ, რამდენი სტუდენტი სწავლობს დღეს აფხაზურ ენას და ზოგადად თქვენი центრის ინსტიტუტის საქმიანობას როგორ შეაფასებით ამ წლების განმავლობაში? იმატებს დაინტერესებული სტუდენტების რიცხვი, კლებს თუ როგორია სტატისტიკა? 2008 წელს დაარსდა ჩვენთან აფხაზური ფილოლოგიის პროგრამა. უკაცრავად უნდა გაგაწყვეტინოთ, სანამ შეკითხვას უპასუხებდათ. ზარია პირდაპირ ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. მე იცით, ახლა რომ დავინახე თქვენს ეკრანზე ქართულ აფხაზური სასაუბრო, ეს მე მაქვს სახლში და აქ ეთნოგრაფია და ისტორიასთან დაკავშირებით ისეთი უზუსტობები არის დაშვებული, უზუსტობები კი არა, უსიძისო წყვილები რა. და თქვენ თუ იცნობთ თვითონ ვეკითხები, ვინც წარადგინა ეს ქართულ აფხაზური სასაუბრო, მთლიანად აი ამ სასაუბროს შინაარს თუ იცნობთ უბრალოდ. ეს ერთი. მეორე, თვითონ ეს აფხაზურ ქართული ინსტიტუტი მდებარეობს მერვე კორპუსში და დერეფანში მერვე კორპუსის
წარდგენილი აქვს რესპუბლიკა აფხაზია ცალკე არის რუკა და მე კიდევაც ვკითხე რომ თუ უკვე ვაღიარეთ როგორც რესპუბლიკა და როგორც ცალკე ქვეყანა მეოთხარი რაშია მეთქი საქმე თვითონ აი შენგელიას ვკითხე და მითხრა რომ ესო თვითონ აქთო ესე გამოქვეყნებულიო და დავმალოთო გესმით რა არის აი ესეთ რაღაცებს აკეთებენ მერვე კორპუსში თბილისის სახელმწიფო ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში და შეიძლება რომ მათ მიერ გამოცემულ წიგნზე ჯერ თუ გავხდეს ნალახი და მაინც პოპულარიზაციას უწევთ და ამითი ასწავლის ყოჩახს თქვენ დიდი მადლობა ზარისთვის რომ გვიყურებთ გვისმენთ აფიქსირებთ თქვენს პოზიციას ამ შეკითხვაზე აუცილებლად გიპასუხოთ ბატონო თეიმურაზ დიახ მოგახსენებთ სასაუბრო ჯერ ერთი ჩვენი შედგენილი არ გახლავთ ჩვენ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტი ვართ ამ სასაუბროს შემდგენლები ბრძანდებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ აფხაზურ ურთიერთობათა ინსტიტუტის თანამშრომლები და შედგენილია მაშინ როცა ეს დაწესებულება დამოუკიდებელი ორგანიზაცია იყო იმ წიგნში ამ სასაუბროში ჩვენ ვიცნობთ რა თქმა უნდა მის შინაარსს თავიდან ბოლომდე არის ზოგიერთი ისეთი მომენტი რომელიც შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო წარმოდგენილი მაგრამ ახლა ბუნებრივია როდესაც დეფიციტი გვაქვს სახელმძღვანელოებისა და არავინ ხელს არ გვიწყობს არანაირად ასეთ პირობებში ჩვენ იძულებული ვართ გამოვიყენოთ ის მასალები რაც შეიძლება პოლიტიკური იდეოლოგიური თუ სხვა თვალსაზრისით ბოლომდე მისაღები არ იყოს ახლა რაც შეეხება გამოფენას რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მერვე კორპუსის დერეფანშია მე მის შესახებ ვერაფერს მოგახსენებთ იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში გამოფენის ორგანიზატორებს ეკისრება და არა მე კიდევ მეც მოგახსენებთ ჩვენ არ დავმალავთ და მოვახსენებთ ქალბატონსაც და საერთოდ ჩვენს მაყურებელსაც და მსმენელებსაც ვიყენებთ სოხუმში გამოცემულ მასალებსაც ეს იძულებითი ნაბიჯია სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს ვინაიდან კიდევ ერთხელ გავიმეორებ როდესაც საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება სამწუხაროდ ხელს არ გვიწყობს არც კვლევაში არც სწავლებაში ასეთ პირობებში გამოსავალი ჩვენ არ გვჭირდება რასაც ვახერხებთ ჩვენ თვითონ გამოვცემთ იმ დაწესებულებების ხელშეწყობით ვინც თავისი მწირი ბიუჯეტიდან გვეხმარება ან ძალიან ხშირად ჩვენ თვითონ ჩვენი ჯიბის ფულით ვეჯდავთ ხოლმე წიგნებს იმ 25 წიგნიდან რომელიც 9 წლის განმავლობაში გამოეცით აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტში უმრავლესობა ჩვენი ხარჯითაა დაბეჭდილი ასე რომ კრიტიკა შეიძლება სამართლიანი იყოს მაგრამ პასუხისმგებლობა მთლიანად ჩვენ არ გვეკისრება იმიტომ რომ ჩვენზე ყველაფერი არ არის დამოკიდებული დაწყებითი საფეხურის მოსწავლის გაუჩნდეს სურვილი ან შესაძლებლობა ნაკლებად არის იმ სახელმძღვანელოებით ისწავლოს რაც ბავშვისთვის არის მისაღები დიახ ეს პირდაპირ გაგრძელება იმ საკითხზე რაზეც ამ წუთში საუბრობდით აი ახლა საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამაც რომ იმ სკოლებში რომლებიც ექვემდებარება დევნილ აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს დაიწყოს აფხაზური ენის სწავლება ეს ბუნებრივია ასე უნდა ხდებოდეს იმიტომ რომ სახელმწიფო ენაა ამ ავტონომიური რესპუბლიკის აფხაზური ენა და იქაურ მოსახლეობას ევალება უბრალოდ რომ გარკვეულ დონეზე მინიმალურ დონეზე მაინც იცოდეს ეს ენა ერთ-ერთი სახელმწიფო ენა ამ მხარისა მაგრამ ამ ენის სწავლების დაწყების სურვილის გამოთქმისთანავე წამოიჭრა მთავარი საკითხი რა სახელმძღვანელოებით უნდა ვასწავლოთ ქართველი ავტორების მიერ დაწერილი სასკოლო სახელმძღვანელო აფხაზური ენისა სამწუხაროდ არ არსებობს იმავე მიზეზის გამო რაზეც უკვე ვისაუბრე დაფინანსება არ ყოფილა და ასეთი წიგნის დაბეჭდვა სახელმძღვანელოს ბეჭდვა ძალიან ძვირიჯდება ვინაიდან სკოლის მოსწავლეებისათვის აუცილებელია რომ
ენის სახელმძღვანელო იყოს საინტერესო. ვიზუალურადაც, არა მარტო შინაარსის თვალსაზრისით, არამედ ვიზუალურადაც. თქვა ფერადი გამოსახულებები, ილუსტრაციები უნდა იყოს, რომ ბავშვის თვალი არ დაიღალოს, მიმზიდველი იყოს, საინტერესო გახდეს. ბუნებრივია, ფერადი სახელმძღვანელოს ბეჭდვა ბევრად უფრო ძვილი ჯდება, ვიდრე ვთქვათ შავ-თეთრი წიგნისა. შესაბამისად, ამას დიდი თანხები სჭირდება. სამწუხაროდ, დღემდე პრაქტიკული ნაბიჯი არ გადადგმულა იქითკენ, რომ ქართველი ავტორების მიერ შედგენილი აფხაზური ენის სახელმძღვანელო იქნეს გამოცემული. საუბარია ჯერჯერობით და ამის იქით ჯერ საქმე არ წასულა. ამიტომ იმ ორიოდე სკოლაში, რომლებშიც უკვე დაიწყო დევნილ სკოლებში, რომლებშიც უკვე დაიწყო აფხაზური ენის სწავლება, აფხაზური აქ ორი მთავარი პრობლემა, ერთი სახელმძღვანელოს პრობლემა და მეორე მასწავლებლის პრობლემა. არც პროფესიონალი მასწავლებლები გვყავს ჩვენ. ენგურს გამოღმა. რაც შეეხება ენგურის გაღმა არსებულ ვითარებას, იქაც, თქვა მაგალითად გალის რაიონში, სადაც დაიწყეს უკვე აფხაზური ენის სწავლება ყოფილ ქართულ სკოლებში, რომლებიც მიახურეს და უკვე პრაქტიკულად ქართულად აღარაფერი აღარ ისწავლება. აფხაზური ენის სწავლება მიმდინარეობს ძალიან დაბალ დონეზე. ახლა იქ რაღა უნდა უშლიდეს ხელს, იქ ხომ აფხაზები არიან ბოლოს და ბოლოს, არა? მიზეზი ეს არის, რომ მათაც არ ხავთ მასწავლებლები საკმარისი რაოდენობით. ვინაიდან აფხაზური ენის მასწავლებლად მუშაობა პრესტიჟული საქმე არ არის, არც ენგურის გაღმა და არც ენგურის გამოღმა. და ზუსტად ის უზუსტობები იქნება, რაზეც ჩვენი აი, ამ საკითხებს სჭირდება სწორედ მიხედვად ახლა. ამიტომ იძულებულია იმ დევნილი სკოლის მასწავლებელი ასწავლოს იმ სახელმძღვანელობით, რაც მას ხელში ჩაუვარდება. ეს არის ენგურის გაღმიდან გადმოტანილი წიგნები. ის წიგნები კიდევ არის ანტიქართული პოზიციისა. შესაბამისად, მასწავლებელი იძულებული ხდება ზოგი რამ ასწავლოს სახელმძღვანელოში ბავშვს რაღაცა გამოტოვოს. ანუ ბავშვს, ესე იგი, უკვე ბავშვი იბნება პატარა მოსავლე, ის ხედავს, რომ მასწავლებელი წიგნიდან ყველაფერს არ ასწავლის. რატომ არ ასწავლის? ბუნებრივია, ბავშვმა შეიძლება აი ეს ვერ გაიგოს სწორად და ფსიქოლოგიური რაღაც პრობლემა ექნება. ეს კიდევ ერთხელ ერთი ხელისშემშლელი მიზეზია ამ ენის მიმართ ინტერესის გაზრდისა. ასე რომ, ბევრი ფაქტორებია. მთავარი მაინც ეს არის, რომ სახელმწიფომ უნდა მიხედოს ამ საკითხს ოფიციალურად მაღალ დონეზე, რომ ჩვენ არა მარტო აფხაზეთის ტერიტორიაზე მოახერხოთ ამ ენის სათანადო სწავლება, არამედ ენგურის გამოღმა შეუქმნათ პირობები იმ ადამიანებს, ვისაც ამისი სწავლა ან ევალება, ან სურვილი აქვს. ახლა კანონი სახელმწიფო ენის შესახებ, საქართველოს კანონი პირდაპირ წერს, გვეუბნება, რომ აფხაზური სახელმწიფო ენა უნდა ისწავლებოდეს აუცილებლად. აფხაზური ერთ-ერთი სახელმწიფო ენა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა, როგორც უკვე ვთქვით. იქვე ისიც წერია, რომ სახელმწიფომ ხელი უნდა შეუწყოს სახელმწიფო ენების სწავლებას და სამეცნიერო კვლევას. სამწუხაროდ ეს არ ხდება. არც სწავლებაში გვაქვს ხელშეწყობა და არც მასწავლებელთა მომზადებაში. არც სამეცნიერო კვლევაში. წეგან თქვი, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა სამწუხაროდ ვერ გამოძებნა თანხა იმისათვის ბოლო 3 წლის განმავლობაში დაეფინანსებინა ჩვენი ინსტიტუტის მუშაობა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ მარტო ჩვენ უნდა დაგვაფინანსონ. მე ვამბობ იმას, რომ სახელმწიფო ენა, უპირველესი სახელმწიფო ენა საქართველოსი გახლავთ ქართული ენა. პირველ რიგში ქართული ენისადმი უნდა იყოს ყურადღება. მაგრამ მასთან ერთად გარკვეულ დონეზე აუცილებლად უნდა ხდებოდეს ხელი შეწყობა აფხაზური ენის, როგორც აფხაზეთის მეორე სახელმწიფო ენის კვლევისა და სწავლებისათვის. ბატონო თეიმურაზ, სანამ ქალბატონი თამარი გვიპასუხებდეს იმ სტატისტიკაზე, რაც გვაქვს, მინდა აღვნიშნო, რომ ვაპირებდი სოციალური გამოკითხვა ჩამესვა ჩვენს პირდაპირ ეთერში და მაყურებლისთვის და რადიო მსმენელისთვის გამეცნო ის სავალალო ვითარება, რაც არის ჩვენს ქვეყანაში, ის რომ ახალგაზრდებმა არც კი იცოდნენ თუ გათანაბრებული იყო და ის რომ აფხაზური ენა არის მეორე სახელმწიფო ენა. რა ხდება თქვენს ინსტიტუტში, რამდენი სტუდენტი არის დაინტერესებული და ზოგადად სტატისტიკა როგორია ქალბატონო თამარი? ამ ეტაპზე ძირითად სპეციალობად აფხაზურ ფილოლოგიას ეუფლება 4 სტუდენტი და 5-ისთვის არის მეორადი სპეციალობა. დიახ, ერთი ნაკადი უკვე დაამთავრეს, 4 სტუდენტმა დაამთავრა, მაგრამ პროფესიით ვერ მოახერხეს მუშაობის დაწყება და ესეც პრობლემაა, რომ მე სამსახური უნდა იშოვნოს ადამიანს.
თავდაპირველად 2000 წელს დავიწყე პირველ კურსზე, იყო ფაკულტატური საგანი, არჩევითი საგანი და პირველად ჩავეწერეთ 13 სტუდენტი. მეორე ლექციაზე უკვე 6 დავესწარით და ბოლოს შემოვრჩი მე და დავამთავრე, არ ვიცი რატომ დავამთავრე. ასე კი ძალიან მაინტერესებდა ზოგადად ენა და ენის სტრუქტურა, ქართული ენის სტრუქტურა, აფხაზური ენის სტრუქტურაც რა თქმა უნდა. ჩემი მასწავლებლის ფაქტორიც ძალიან დიდი იყო ამ საქმეში. შემდეგ სამაგისტრო ნაშრომიც დავიცავი ქართულ და აფხაზურ ენების საკითხებზე და სადოქტორო დისერტაციაც. რატომღაც მე ამ თემით ვცხოვრობ და მუშაობ, რა ვიცი. დიდი მადლობა. მონიკა, შენ რატომ დაინტერესდი რომ გესწავლა აფხაზური ენა და რამდენად ფიქრობ მნიშვნელოვანი არის თუ არა ამ საქმეში ახალგაზრდების წვლილი? შენნაირი ახალგაზრდების, რომლებიც დაინტერესდებიან და ისწავლიან აფხაზურ ენას, რომელიც საკმაოდ რთულია. მოგესალმებით. ვსწავლობ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართულ ფილოლოგიას და აფხაზური ფილოლოგია მაქვს არჩეული მინორ პროგრამით. შარშან პირველ კურსზე ქართველოგიის ლექციაზე გავიგე, რომ აფხაზური ენა იყო მეორე სახელმწიფო ენა და ზოგადად მაშინ გავიგე აფხაზების შესახებ, სკოლაში არ ვიცოდი, სკოლა ისე დავამთავრე, არ ვიცოდი ვინ იყვნენ აფხაზები და საერთოდ რა იყო კონფლიქტის მიზეზი. და ამის შემდეგ ისიც გავიგე, რომ ჩვენს უნივერსიტეტში იყო აფხაზური ინსტიტუტი და შემეძლო პროფესიონალურად მესწავლა ეს ენა და ამიტომ გადაწყვიტე შემესწავლა და მე მგონია რომ არ ვნანობ და მგონია რომ მომავალში გამომადგება ძალიან, ასე ვფიქრობ. და ასევე მასაც ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების როლი მნიშვნელოვანია ამ საქმეში. მე დარწმუნებული ვარ, რომ აფხაზეთს ჩვენ ოდესმე დავიბრუნებთ და ამ საქმეში მგონია რომ დარწმუნებული ვარ, ახალგაზრდები შეძლებენ ძალიან ბევრს და სწორედ მათ შეუძლიათ ამ ჩატეხილი ხიდის გამთელება და ამ ენის შესწავლა ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია ამ საქმეში. რას ამბობენ შენი მეგობრები, ჯგუფელები, უნივერსიტეტელები იმასზე, რომ შენ აფხაზურ ენას სწავლობ? თვითონ თუ არიან დაინტერესებული? საკმაოდ უცნაური სიტუაცია იყო ამასთან დაკავშირებით, როდესაც განაცხადა, რომ უნდა მინორ პროგრამად უნდა ამერჩია აფხაზური ფილოლოგია. ლექტორების მხრიდან იყო პირიქით მათ მერჩიეს სწორედ და მათი დამსახურება. აუცილებლად უნდა ვახსენო ქალბატონი ნონა ქიცვაია და ქალბატონი მარინა კაკაჩია, რომლებმაც მირჩიეს, რომ მინორ პროგრამად ამერჩია აფხაზური ფილოლოგია. რაც შეეხება სტუდენტებს, მეგობრებს, რა თქმა უნდა, ხარ გადაირი ესეთი რაღაცები იყო. აგრეთვე ერთ-ერთმა ისიც მითხრა, რომ რამე პრესტიჟული ენა გესწავლა აფხაზურს გადაეკიდე და ესეთი რაღაცები იყო, თუმცა არ ვაქცევდი ესეთ რაღაცებს ყურადღებას და მაინც მინდოდა რომ შემესწავლა ეს ენა. და იყო ერთი ბარიერი ისიც იყო, უნდა ვახსენო აუცილებლად თავდაპირველად დავწერე განცხადება, რომ უნდა მინორ პროგრამად ვირჩევდი აფხაზურ ფილოლოგიას. შემდეგ მითხრეს ისიც, რომ მარტო მე ვიყავი მსურველი და არ შედგებოდა ჯგუფი. და ამიტომ შევცვალე განცხადება და სხვა პროფესია ვერჩიე. მაგრამ შემდეგ ბატონ თეიმურაზ ვესაუბრე და ისევ შევცვალე ჩემი გადაწყვეტილება და ავერჩიე აფხაზური ფილოლოგია მინორ პროგრამად. ბატონო თეიმურაზ, რა პრობლემის წინაშე ვდგავართ? განათლების მიმართულებით ძიმე ქვეყანაში ძიმე არ მდგომარეობა, ამას საატესტატო გამოცდებიც გვარწმუნებს ამაში. რატომ არიციან ახალგაზრდებმა ის, რომ არის აფხაზური ენა არსებობს და ზოგადად აფხაზეთი მათთვის რამდენად მნიშვნელოვანია დღეს სტუდენტებისთვის? აქ ბევრი მიზეზია. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ალბათ ის გახლავთ, რომ ქართული საგანმანათლებლო სისტემა სამწუხაროდ მოიკოჭლებს იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყნის აქტუალური საკითხების შესახებ მოსწავლეს არ აძლევს ცოდნას. ერთ-ერთი აქტუალური და მწვავე პრობლემა ბუნებრივია აფხაზეთის საკითხი გახლავთ და ჩვენ სახელმძღვანელოებში, სასკოლო სახელმძღვანელოებში ეს პრობლემა არანაირად არ არის თითქმის სასახული. შესაბამისად, სკოლის მოსწავლეს პროგრამა რა კი არ აძლევს ამის საშუალებას, რომ შეისწავლოს, წარმოდგენა არ აქვს ამის შესახებ. და რაც შეეხება ჩვენს მას-მედიას, უმრავლესობა ჩვენი სატელევიზიო კომპანიებისა პრაქტიკულად ამ საკითხის მიმართ მხოლოდ მაშინ იჩენს ინტერესს, როდესაც რაღაც განსაკუთრებული ამბავი ხდება. თქვათ, სადღაცა სოხუმში ვიღაცა მოკლა, ისეთ რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა, რაღაცა დაპირისპირება გამწვავდა და ასე შემდეგ. მხოლოდ ამ შემთხვევაში ახსენდებათ აფხაზეთი.
სხვა შემთხვევებში პრაქტიკულად არაფერი ხდება იმისათვის, რომ ჩვენმა მოსახლეობამ უფრო მეტი იცოდეს აფხაზეთის შესახებ, როგორც საქართველოს ერთ-ერთი მთავარი და ძალიან მნიშვნელოვანი კუთხის შესახებ, მისი ისტორიის შესახებ, იქ მოსახლე ადამიანთა შესახებ, იმ ეთნიკური თავისებურებების შესახებ, რომლებიც თქვათ აქვთ აფხაზებს, ძალიან საინტერესო ფოლკლორი აქვთ აფხაზებს, მონიკა ახლა სწავლობს, ახლა ამ სემესტრში სწავლობდა აფხაზურ ფოლკლორს და დიახ, დაგვეთანხმება, რომ დაგვეთანხმა კიდეც, რომ ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა საინტერესო ფოლკლორი აქვთ. აფხაზური მხატვრული ლიტერატურა მართალია დიდი ხნის ისტორიის მქონე არ არის, მაგრამ სულ რაღაცა 105 წლისა, მაგრამ ამის მიუხედავად უკვე არის გარკვეული მიღწევები და საინტერესო მხატვრული ნაწარმოებებია პოეზიაშიც, პროზაშიც, დრამატურგიაშიც. მე არ გულისხმობ იმ ნაწარმოებებს, რომლებიც სეპარატიზმის ქადაგებას ისახავს მიზანად, არამედ ისეთ ნაწარმოებებს, რომლებიც მართლაც საინტერესოა და მნიშვნელოვანია. ეს ცოდნა ახალგაზრდებს ვიღაცამ უნდა მისცეს. სკოლა თუ არ მისცემს ამ ცოდნას, მასმედია თუ არ მიაწვდის ამ ინფორმაციას, საიდან უნდა გაიგოს ბავშვი? ამიტომ ბუნებრივია ის შედეგები, რაც თქვენ მიიღეთ გამოკითხვის დროს. როდესაც ქუჩაში გავაჩერებთ ნებისმიერ ახალგაზრდას, მათ ან საერთოდ არაფერი იციან აფხაზეთის შესახებ, ან იციან რაღაცა ყურმოკრული ამბები, რომლებიც სინამდვილესთან ახლოსაც კი არ არის. აი ამასაც უნდა რა თქმა უნდა მიხედვა და ყურადღება. სახუმარო შეკითხვა ეკონათ, აფხაზური ენა არსებობდა, ზარია პირდაპირ ეთერში, გამარჯობა გისმენთ. Salmebit, მართალი ბრძანდებით, ვიღაცამ უნდა აუხსნას ახალგაზრდებს და კარგი პროფესია აგირჩევიათ თქვენ ახალგაზრდა. თუ შენს რელიგიას პირადში კი არა, ქვეყნის სიყვარულში დაინახავ და სურვილებზე ამაღლდები, კრიზისი დაიძლევა როგორც აფხაზისთვის, ასევე ქართველისთვის. ამიტომ მე ჩემსაც მოგახსენებთ, ჩემი აზრით, ჩვენმა პატრიარქმა განსაზღვრა რა, რომ პოლიტიკანები უფრო მეტია ვიდრე პოლიტიკოსები. იგი ჩვენს რელიგიას ალბათ საქართველოს მეფობაში ხედავს. ჩვენს რელიგიას, იმიტომ რომ ბევრ რამეს ნიშნავს მეფობა. ის არა მარტო ქართველთა მეფე იქნება, არამედ აფხაზდა. და გარდა ამისა, კურთხევა, ანუ ხელდასმა ორჯერ ხდება ცხოვრებაში, ხო? ერთი არის ნათლობის ჯამსა, მეორე მეფეთ კურთხევისას. და ასეთ მეფეს სხვა მოკვდავივით ნამდვილად არ ექნება ნება გალაღდეს. ის ქვეყნის შემწე უნდა იყოს და ღალატისთვის რომ ყველას მოჰკითხავს, ისეთი უნდა იყოს და ამის მსურველი, რადგან ჩვენი ბრძენი პატრიარქი ამბობს, ალბათ თავად ღმერთია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის, რომ გვიყურებთ, გვისმენთ, აფიქსირებთ თქვენს პოზიციას. ბატონო თეიმურაზ, რისი გაკეთება შეუძლია ამ მძიმე ვითარებაში აფხაზური ენის გადასარჩენად ქართულ მხარეს? ბევრი რამის გაკეთება შეუძლია და ეს ევალება კიდევაც თვითონ მის მიერ ქართული სახელმწიფოს მიერ ნაკისრი ვალდებულებები, რომლებიც კონსტიტუციაში ჩანაწერიდან გამომდინარეობს და ამასთან ერთად სახელმწიფო ენის შესახებ არსებული უკვე მოქმედი კანონის სათანადო მუხლებიდან უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, აუცილებელია, რომ ხელის შეწყობა ხდებოდეს ახალგაზრდებში ამ ენისა და აფხაზური კულტურის პოპულარიზაციისათვის. ეს ჩვენ გვჭირდება, ამაზე მონიკამ ძალიან კარგად მოგვახსენა, ახალგაზრდა სტუდენტია, მაგრამ ის სწორად ხედავს ამ პრობლემას. მან უფრო კარგად იცის, რომ ახალგაზრდასთან, თავის თანატოლ აფხაზთან, ქართველი ახალგაზრდა დედაენაზე თუ დაილაპარაკებს, ის გაცილებით უფრო მეტ ნდობას მოიპოვებს მეორე მხარის თვალში, ვიდრე თქვა სხვა ენაზე საუბრის შემთხვევაში შეიძლება იყოს. ეს ერთ-ერთი ხელისშემწყობი ფაქტორი იქნება. ახლა მთავარი მიზეზები, მთავარი ნაბიჯები, რაც უნდა გადადგას სახელმწიფომ. პირველ რიგში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ რამდენიმე წლის წინ მიიღო ძალიან კარგი გადაწყვეტილება, როდესაც 20-მდე სპეციალობის სტუდენტებისათვის შემოღებული იქნა დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან, ანუ სახელმწიფო უხდის ამ სპეციალობებზე მოსწავლე სტუდენტებს სწავლის საფასურს. სამწუხაროდ იმ სიაში აფხაზური ფილოლოგია არ აღმოჩნდა. არადა სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, პირველ რიგში სწორედ ეს უნდა გაკეთებულიყო. სამწუხაროდ ეს არ კეთდება. აი ამას ჭირდება ყურადღების მიქცევა. მეორე, თუ ეს გაკეთდებოდა, თქვა თუ აფხაზური ფილოლოგია შევიდოდა იმ სპეციალობების ჩამონათვალში, რომლებიც
რომელთა სტუდენტებსაც სწავლა უფინანსდებათ, მაშინ ახალგაზრდებში, აბიტურიენტებში მოტივი გაჩნდებოდა ამ ენისა და კულტურის შესწავლისათვის. შესაბამისად, ჩვენ მეტი ახალგაზრდა გვეყოლებოდა, ვისაც ეცოდინება აფხაზური ენა, აფხაზური კულტურა, აფხაზური ფოლკლორი, ვისაც პროფესიულ დონეზე შეეძლება მსჯელობა თავის თანატოლ აფხაზთან და შესაბამისად პრობლემებსაც უფრო შიგნიდან დაინახავს და არა ვთქვათ ყორმოკვრით თუ სხვისი ნაკარნახევით. ამას გარდა აუცილებელია რომ სასკოლო სწავლებისათვის აფხაზეთის განათლების სამინისტროს დაფქვემდებარებაში მოქმედი სკოლებისათვის რაც შეიძლება მალე შედგეს სახელმძღვანელოები. თუ დაკვეთა იქნება ჩვენ ინსტიტუტი მზად არის იმისთვის რომ დავსხდეთ და ხელშეწყობის შემთხვევაში უმოკლეს ვადაში დავდოთ სახელმძღვანელოები. ეს აუცილებელია, მაგრამ ამას სჭირდება სახელმწიფოს ნება, ფინანსური მხარდაჭერა და სოხუმის უნივერსიტეტმა კეთილი უნდა ინებოს და როგორმე გამოძებნოს ის თანხა, რომელიც მაინც-ამაინც დიდი რაოდენობისა არ არის. ქართული ენისა და კულტურის ინსტიტუტის და აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის დაფინანსება პირველ რიგში უნდა ხდებოდეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს ელემენტარულად აუცილებელია. ასე რომ ეს ყველაფერი კომპლექსური საკითხებია და მათი მოგვარების გარეშე არაფერი არ გამოვა. სახელმძღვანელო თუ არ იქნა სტუდენტი როგორ გავზარდოთ? უნდა გავზარდოთ აუცილებლად. ჭირდება, სახელმწიფო ჭირდება ეს. და თუ კი საერთაშორისო ორგანიზაციებს ესმით ამის მნიშვნელობა, ჩვენ მით უმეტეს უნდა გვესმოდეს. აი ის სახელმძღვანელოების ნაწილი, რომელიც აქ ნაწილობრივ გვიჩვენა თამარმა და სხვაცა გვაქვს გამოცემული, აი მაგალითად ჩემი წიგნი ლექსიკონ აფხაზური და ქართული ენების შემსწავლელთათვის 2 ტომი თავის დროზე 2003 წელს დააფინანსა ამ წიგნის გამოცემა იუნესკომ. და იუნესკომ იცის თუ ვინმე იცის დედამიწის ზურგზე ფასი ენების სწავლებისა პირველ რიგში იუნესკომ იცის. ამას გარდა ჩვენ 2 პროექტი გვქონდა, რომლებიც აი ერთ-ერთი დისკი, რომელიც წეგან თამარმა გვაჩვენა, კომპაქტური დისკი, აფხაზური ენის ელექტრონული სასწავლო პროგრამაც, ესეც ჩვენი გაკეთებულია, ჩვენს ინსტიტუტშია გაკეთებული და ამის შედგენაში აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრომ შეგვიწყო ხელი და მადლობა მათ ამისათვის. კიდევ ერთი პროექტი გვქონდა, რომელიც დააფინანსა გაეროს განვითარების პროგრამამ და ევროკავშირმა ერთობლივად და იქაც საკმაოდ კარგი პირობები იყო, სტუდენტები ყავდა წაყვანილი ორჯერ ექსპედიციაში თავისი ბათუმელ აფხაზებთან, თავისი ყურით მოისმინეს ბუნებრივი აფხაზური ენაში, ადგილზე სწავლობდნენ კვლევასაც, პრაქტიკას გადიოდნენ, ბევრი თვალსაზრისით სასარგებლო იყო. ასე რომ აუცილებელია ეს. თუ კი ეს საერთაშორისო ორგანიზაციები და ისეთი მწირი ბიუჯეტის მქონე სამინისტრო, როგორც აფხაზეთის მეცნიერებისა და კულტურის სამინისტროა, პოულობს მცირეოდენ თანხას, სოხუმის უნივერსიტეტსაც შეუძლია მინიმალური თანხა გამოძებნოს წელიწადში იმისათვის, რომ თუნდაც ერთი წიგნი დაგვიფინანსოს ან ელექტრონული პროგრამების ხელშეწყობა იყოს და ხელფასიც დაუნიშნოს ჩვენს თანამშრომლებს, რომ ახალგაზრდები არიან, მათ ოჯახები აქვთ, შვილები ხავთ, თავს უნდა მიხედონ განვითარება სჭირდებათ, ხელშეწყობა სჭირდებათ. თუ ხელფასი არ ექნა, როდემდე მოვთხოვ, რამდენ ხანს მოვთხოვ, რომ იარონ უხელფასოდ სამსახურში და აკეთონ საქმე. სახელმწიფო ბიუჯეტიდან ბევრი არამიზნობრივი თანხა იხარჯება. ზარია პირდაპირ ეთერში, გამარჯობა გისმენთ. ბატონ თემურთან შეკითხვა მაქვს. მოგეხსენებათ აფხაზები ქართველებს მოიაზრებენ ოკუპანტებად. მე მაინტერესებს, აი ბრძანეთ რომ სულ 105 წლისო ხო აფხაზური ლიტერატურა დამწერლობა როგორ შეიქმნა, ბანი როგორ შეიქმნა, ეს კარგად ვიცით და თვითონ მე დიმიტრი გურიამაც რა არა ესეც ხო და აი მე მაინტერესებს, მართლა ძალიან მაინტერესებს ეს აფხაზი მეცნიერები რას ამბობენ ამ საუკუნეების განმავლობაში, რა ემენციხდებოდა, საერთოდ როგორ ლაპარაკობდნენ, დამწერლობა რა ენაზე მიმდინარეობდა, ხო ისინი უძველესი ერის წარმომადგენლები არიან, აი მართლა კულტურულად მაინტერესებს. დიდი მადლობა ზარისთვის, რომ გიყურებთ, გვისმენთ, აფიქსირებთ თქვენს პოზიციას.
დიახ, ასეთი ინტერესი ბევრს აქვს, სხვათა შორის და კარგი კითხვა იყო, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება მოწყურებულია იმას, რომ იცოდეს ობიექტური ინფორმაცია აფხაზეთის ისტორიის შესახებ, აფხაზური ენის შესახებ, აფხაზი ხალხის წარმოშობის შესახებ, იმის შესახებ თუ სად იყო მათი თავდაპირველი სამშობლო, სად როგორ აღმოჩნდნენ ისინი იქ, სადაც დღეს ცხოვრობენ, როგორი იყო ქართულ-აფხაზური ურთიერთობები, უამრავი საკითხია. ამის შესახებ ლიტერატურა არსებობს. ჩვენ გადაცემას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებთან ერთად მინდა პირდაპირ ეთერით ვისარგებლოთ თქვენს შემოგთავაზოთ, ძალიან საინტერესო იქნება, რომელიც დიდ დროს მოიცავს ბატონო თეიმურაზ და კიდევ ვისაუბროთ იმ საფრთხეების წინაშეც, რატომაც დადგა ეს ენა დღესდღეობით. დიახ, მართალია, იზა, მე იმასაც მოგახსენებთ, რომ აი ქალბატონის შეკითხვასთან დაკავშირებით არსებობს ასეთი ლიტერატურა, ობიექტური ლიტერატურა და ეს ლიტერატურა განთავსებულია ჩვენს საიტზე, ჩვენს ვებგვერდზე, ასევე ჩვენს ბლოგზე და ასე რომ მას თუ აინტერესებს ასეთი საკითხები, შეუძლია მაგალითად ინტერნეტში ჩაწეროს უბრალოდ სიტყვა აფხაზოლოგია ქართულად და გამოვა ის შევა ავტომატურად ჩვენი ინსტიტუტის ბლოგზე და იქ არის ინფორმაცია სხვადასხვა სახისა ქართულ ენაზე, აფხაზური ენის, კულტურისა და სხვა საკითხების შესახებ. დიდი მადლობა. ქალბატონო თამარ, უნდა ისწავლებოდეს თუ არა საქართველოს სხვადასხვა საჯარო სკოლებში აფხაზური ენა? და თქვენ ახსენეთ, რომ პროფესიონალი კადრების სიმცირეც არის. რამდენჯერმე იყო სტატია, რომ გადამზადების პროგრამა მოხდა და აფხაზურ ენას ასწავლიან, მაგრამ რამდენად დგას ეს პრობლემა დღეს ჩვენს წინაშე? ამ ეტაპზე მხოლოდ ორ სკოლაში ისწავლება აფხაზური ენა, აუცილებელი შეიძლება არ იყოს ყველა სკოლაში ისწავლებოდეს, მაგრამ სკოლების ნაწილში ხო არის რომ გერმანული სკოლა, პროფილური სკოლები, რომ არის ფრანგული სკოლა, საქართველოს რამდენიმე სკოლაში იყოს ასე პროფილური სკოლა, აფხაზური სკოლა, სადაც პრიორიტეტი იქნება აფხაზური და ვისაც საფუძვლიანად უნდა ამ საკითხის შესწავლა, შევა იმ სკოლაში. ხო? და რაც შეეხება მასწავლებლებს, კი არიან მასწავლებლები, მაგრამ ძალიან ცუდ დღეში არიან, იმიტომ რომ ესე იგი მათ არ აქვთ ინფორმაცია თუნდაც მასალები, რითაც უნდა ასწავლონ. ანუ გადამზადება არის აუცილებელი მასწავლებლის პირველ რიგში. თუ იყო მსგავსი ტრენინგები ან მსგავსი შემოთავაზება და თუ იყავით თქვენ ჩართული? ჩემ შემთხვევაში არ ყოფილა. დიახ, მე მოგახსენებთ, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტრო ამ საკითხს აქცევს ყურადღებას და ეს ძალიან კარგია. რამდენიმე დღის წინაც იყო ტრენინგი აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროში. სამწუხაროდ ჩვენი სტუდენტების მონაწილეობა სურდათ, მაგრამ ახლა ისეთი პერიოდია, გამოცდები იწყება და სტუდენტებს ძალიან ცოტა დრო აქვთ და შესაბამისად ვერ მოხერხდა მათი მონაწილეობა, მაგრამ ადრე იყო წინა წელს მაგალითად ასეთი ტრენინგები ტარდებოდა, ჩვენი სტუდენტების მონაწილეობდნენ მასში, გაზაფხულზეც იყო ამ შემთხვევაში იქაც მონაწილეობდნენ, ასე რომ ინტერესი არის, მაგრამ უფრო მეტია მაინც საჭირო. ის რაც კეთდება, კარგია, მაგრამ მასშტაბი ალბათ გასაზრდელია, რომ უფრო შედეგი მეტი და ხელშესახები იყოს. ბატონო თეიმურაზ, ფიქრობ საქართველოს სხვადასხვა სკოლებში აუცილებელია რომ ისწავლებოდეს აფხაზური ენა, იმიტომ რომ აფხაზეთის საჯარო სკოლებში სადაც სხვა დამოკიდებულებით ხსდიან ახალ თაობას, ჩვენ რამდენიმე გადაცემაც გქონდა და სიუჟეტით ამის შესახებ, რას იტყვი შენ მონიკა ამის შესახებ? რას უნდა აკეთებდეს ჩვენი მთავრობა, პირადად ჩვენი ინიციატივა რა უნდა იყოს და ზოგადად როგორ წარმოგიდგენია ქართულ-აფხაზური ურთიერთობის დარეგულირება? ცოტა ისეთი კითხვა, მაგრამ მაინც დავაფიქსირებ ჩემს აზრს. მთავრობამ უნდა დაინტერესოს აბიტურიენტები, სტუდენტები, რომ აირჩიონ ეს პროფესია, როდესაც არ არის სამუშაო ადგილები, შეიძლება ვისწავლო რაღაც პროფესია 4 წელი დავუკარგო ტყუილად და შემდეგ დავამთავრებ, ავიღებ დიპლომს და ვერ ვიშოვი სამსახურს. ფაქტიურად გამოდის, რომ ეს 4 წელი ტყუილად დავკარგე. თუ იქნება სამუშაო ადგილები, თუ იქნება ახალგაზრდების დაინტერესება, რა თქმა უნდა, გაიზრდება სტუდენტთა რიცხვიც და ორი სიტყვას მეც დავამატებ მონიკას ნათქვამს, მართალია მონიკა ამაში. ეს ყველაფერი კომპლექსურად უნდა შეისწავლებოდეს. სამწუხაროდ ასეთი საკითხების საგანგებოდ, ასეთ საკითხებზე საგანგებოდ ფიქრისათვის ვერ იცლიან, ვისაც ეს ევალება.
მაგრამ შეიძლება ხანდახან ატარებენ ხოლმე რაღაცა ღონისძიებას, მაგალითად რამდენიმე ხნის წინ იყო ასეთი შემთხვევა. ერთ-ერთ ოფიციალურ დაწესებულებაში გაუმართავთ თათბირი აფხაზური ენის კვლევისა და სწავლების საკითხებზე და ამ თათბირზე ჩვენ არც ერთი საერთოდ არ გავახსენდით. და ვინ მსჯელობდა ამ საკითხზე, რას განიხილავდნენ და რა დასკვნები გააკეთეს, ჩვენთვის უცნობია. აი ამგვარი მიდგომა არ შეიძლება. ეს ყველაფერი უნდა კეთდებოდეს იმ მაღალ დონეზე, რაც აუცილებელია სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე. პირველ რიგში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროა ვალდებული, რომ შევკრიბოს აფხაზური ენის სპეციალისტები, აფხაზური კულტურის სპეციალისტები და ერთობლივად შევიმუშაოთ სამუშაო გეგმა, პროგრამა იმის გათვალისწინებით სახელმწიფოს რა სჭირდება და არა მარტო სახელმწიფოს, არამედ რა სჭირდება იმას, რომ აფხაზური ენა არ გაქრეს დედამიწის ზურგიდან. ეს საქართველოს დანაშაულიც იქნება, თუ ამას ჩვენ ხელს არ შევუწყობთ იმ დონეზე, რაც შესაძლებლობა გვაქვს. ეს აუცილებელია. ამ ხნის განმავლობაში თუ ყოფილა კონტაქტი პროფესიული თვალსაზრისით აფხაზ მეცნიერებთან და მათაც თუ აწუხებთ ეს საკითხი? აფხაზებთან, ჩემს კოლეგებთან მე კონტაქტი მათ უმრავლესობასთან არ გამიწყვეტია. მაგრამ ეს ხდება არაოფიციალურად აფიშირების გარეშე. მათ ურჩევნიათ, რომ მათი და ჩემი ურთიერთობა არ იყოს გახმოვანებული, კონკრეტულად მათი გვარები არ უნდა იცოდეს ვიღაცამ იქ, იმიტომ რომ მათ შესაბამისად პრობლემები შეიძლება გაუჩნდეთ, რატომ ურთიერთობ თქვათ ქართველ კოლეგებთანო, ეს შესაძლებელია მათთვის მაინც სასარგებლო არ იყოს. მაგრამ ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ჩვენ დაგვიფინანსა გაერომ და ევროკავშირმა, მოითხოვდა, გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ უნდა შეგვექმნა აფხაზ კოლეგებთან ერთად ერთობლივი ვებგვერდი, რომელზეც უნდა განთავსებულიყო აფხაზეთის და აფხაზოლოგიის შესახებ და აფხაზეთმცოდნეობის შესახებ სამეცნიერო ნაშრომები, რაც ბოლო 25 წლის განმავლობაში დაიბეჭდა სოხუმშიც და თბილისშიც. ამიტომ აუცილებელი იყო თანამშრომლობა აფხაზ და ქართველ კოლეგებს შორის. ამ პროექტში ჩვენთან ერთად მონაწილეობდა ერთ-ერთი ჩვენი აფხაზი კოლეგა, რომელსაც ძალიან დიდი სამუშაო შეასრულა და ჩვენ შევქმნით ის ვებგვერდი, რომელზეც თამარმაც ისაუბრა და მასზე განთავსებულია 120 სამეცნიერო ნაშრომი აფხაზი და ქართველი ავტორებისა. ეს ნაშრომები გამოქვეყნებულია ქართულ, აფხაზურ და სხვა ენებზე, ინგლისურად, რუსულად, გერმანულადაც კი და ასე შემდეგ. ფრანგულად და სხვა. აი ეს თანამშრომლობის მაგალითები არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აფიშირებას ისინი გაურბიან და მე მესმის მათი. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ საუბრობდით თუ რა კეთდება აფხაზური ენის გადასარჩენად, როგორც აფხაზეთში, ასევე დანარჩენ საქართველოში. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ პროფესორი, ენათმეცნიერი, აფხაზეთის მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის ხელმძღვანელი ბატონი თეიმურაზ გვანცელაძე, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის უმცროსი მეცნიერ-თანამშრომელი თამარ გითოლენდია და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი მონიკა ხობელია. ეთერში იყო გადაცემა აფხაზეთის დრო იზა აფშილავასთან ერთად. გმადლობთ, რომ გვიყურებთ და გვისმენთ. კომპანია ობიექტივი გთავაზობთ ყველაზე იაფ სარეკლამო